გამარჯობა ძვირფასო მეგობრებო, სლოტის მოყვარულებო. ეხლა ვითამაშოთ LeaderBets-ზე სლოტის ტურნირები. გადავიდეთ ტურნირების გვერდზე და ავირჩიოთ ჩვენთვის სასურველი ტურნირი. საინფორმაციო დაფაზე არის ტურნირის სახელწოდება დაწერილი, საპრიზო ფონდი თუ რამდენი ლარისგან შედგება, თარიღი როდის დაიწყება და როდის დასრულდება, ხანგრძლივობა, კოინების რაოდენობა, ბაი-ინი, ანუ ეს არის რამდენი ლარი არის საჭირო ამ ტურნირის სათამაშოდ. რეენტრი ეს იგივე მცდელობა არის, ანუ საუკეთესო შედეგი რომ დავაფიქსიროთ და კიდევ არის საინფორმაციო დაფაზე მინიმალური ფსონი და მაქსიმალური ფსონი. ეხლა მე ავირჩიე საკურა დრაგონ. საპრიზო ფონდი არის 100 ლარი, ტურნირის ხანგრძლივობა 120 წუთი, კოინების რაოდენობა 2000, მაქსიმალური ფსონი არის 2 ლარი და მინიმალური ფსონი 40 თეთრი. გავიწყეთ თამაში მეგობრებო, ჯერჯერობით პირველ ადგილოსანი ლიდერობს 4172 ქულით. Bigwini მეგობრებო 99,80 ქულით, Bigwini მეგობრებო 9,880 ქულით, დავწინაურდით, გადავედით პირველ ადგილზე. კიდევ დაგვრჩა ორი სპინი, დავკმაყოფილდები ამ შედეგით, რეენტრს აღარ გავაკეთებ, დაველოდები საბოლოო შედეგებს. საბოლოო შედეგების სანახავად უნდა გადახვიდეთ მეგობრებო ლიდერბეთის ტურნირების გვერდზე, შემდეგ ჩემი ტურნირები და დასრულებულები. ან ისტორიები, აი ისტორიებში ყველა თქვენი ნათამაშები ტურნირი არის დაფიქსირებული. ეხლა თქვენ ეკრანზე ხედავთ, გავიმარჯვე, დავიკავე პირველი ადგილი, დავსაჩუქდი 30 ლარით. თანხა დაგერიცხებათ ტურნირის დასრულებისთანავე. დიდი მადლობა მეგობრებო ამ ვიდეოს ნახვისთვის. დაალაიქეთ ჩვენი გვერდი Facebook-ზე, გამოიწერეთ YouTube-ის არხი და დაელოდეთ სიახლეებს. იღბალს გისურვებს და მოგებას.